ჩამოვედით მაიამიში, სალომე. ეი, ახალი ცხოვრების მონაკვეთი, ახალი გამოცდილებები სალომესთვის, ჩემთვის დადებითი ემოციებია. ორი წელი თითქმის ნახევარ დროს ვატარებდი ამ ქალაქში და აი ახლა გადავწყვიტე უკვე ცოტა უფრო მუდმივი გავხადო ეს ქალაქი ჩემს ცხოვრებაში და სალომეს ცხოვრებაშიც. სად არის ბავშვი? მოდის, ჩამოგრჩა ცოტა. აი ეს არის ჩვენი მანქანა აქ მაიამიში. ძალიან ბევრი ბარგი გვაქვს, მანქანა საკმაოდ პატარაა. გავბერეთ მანქანა ჩვენი ჩემოდნებით, მაგრამ ვართ ძალიან ბედნიერები. პირველად არის ესეთი ფერის მანქანა რომ მყავს. ადრე ყოველთვის მუქი მანქანები გვყავდა, მაგრამ ფლორიდაში თურმე უნდა გყავდეს ღია ფერის მანქანა, იმიტომ რომ აქ ცხელა. ასე რომ წავედით, სულ მშვიდობით ვიაროთ, სალომე. Let's go.